მე მithქვამ თქვენ ჩვენთვისაც და ჩემთვისაც გამიმეორებია ეს კითხვა, რომ ამ 10 ცდებას ვიცავთ ჩვენც უკვე. არა. ეს ჭაბუკი იცავს გარყოფას. საოცრებაა. რა უნდა გავაკეთო? წარმოიდგინეთ, ვინც ასრულებს ამ 10 მცდებას, ის არ ყოფნის საბოლოო ცხოვრებისთვის და მე რომელიც არ ვასრულებ ამ მცდებას, მაგ კრეზია რომ ღმერთო რატო არ შემეწერი, ღმერთო რატო არ მაქვს, ღმერთო გადამირჩიე, ღმერთო. რა კრეზიულია? კიდევ უფრო გასაკეია ის მომენტი, როდესაც ეს ჭაბუკი, ამ ჭაბუკს ეუბნება მაცხოვარი, რომ რაც გაქვს, გაყიდეო, გაურიგე გლახაკებს და შენ საბოლოო ცხოვრებას დაიბრუნებ. დაღონდაო ჭაბუკი? რადგან იყო მდიდარი. ესე იგი მისი ცხოვრების, რა თქმა უნდა, ის აღასრულებს ამ წესებს, მაგრამ მისი მთავარი მამოძრავებელი მაინც დამოკიდებულება არის სინდიდრეზე. და რადგანაც სინდიდრეზეა დამოკიდებული და შეეჭვდა, უსვამს კითხვას მაცხოვარს, რომ მეყოფა ეს სინდიდრე მე რომ გადავრჩე. უფალი ეუბნება, რომ გაყიდეო. ამით ჩვენ, ვისაც არაფერი არ გვაქვს, მან გვეუბნება, რომ არაფერზე და არავისზე უნდა იყო დამოკიდებული. თუ ეს ჭაბუკი სინდიდრეზე დამოკიდებული, ჩვენ ქართველობაზე ვარ დამოკიდებული, ვარიშვილობაზე ვარ, აი სამსახურზე, არ ვიცი, რაღაცა, შვილებზე, არ ვიცი, სოფელზე, ქალაქზე, აი რაღაცნაირად ჩვენ ვართ და სხვა ვერ არა. და არც ერთი არა ვარ დამოკიდებული, მე რო ქრისტიანი ვარ იმაზე. მე რო ქრისტესიანი ვარ და ამიტომაც დამარქვეს ქრისტიანი, ამაზე დამოკიდებული არ ვარ. და რო იცი რომ აი ეს გადაგარჩა. თუ არ ვცდები, პახუმი დიდი იყო ასეთი, რომელიც იყო ჯარისკაცი თურმე. და რომელიღაც თავისი ეს ვთქვათ მსვლელობით რაღაც რომელიღაც რა შევიდნენ და არის ის რაღაც ჯარისკაცია და მეთაურმა წამოვიდნენ სადღაც და შევიდნენ რომ სოფელში და გაოცდაო ეს პახუმი. არ იცის ქრისტიანობა, არაფერი არ იცის. ვიღაცამ ვერი მოართვა, ვიღაცამ რა დაპურა, წყალი ასვა, ცხენს თივა მოუტანა. იკითხა ვინ არის ეს ხალხი? თავისებაო, მხედართმთავარმა უთხრაო, ესენიო ქრისტიანები არიან. ქრისტიანებიო? იმ დღიდანო გახდა ქრისტიანი და გახდა პახუმი დიდი. ჩვენი შემთხვევა არ ვინმე მოინდომებს ქრისტიანობას. არ იცი აბა. ვინც აქ დგას 99.9 არასდროს არ ახსენდება თავისი ცოდვა, როდესაც მეორე ადამიანს მიუთითებს. ის ხო განიწმინდა რა. ის ხო წმინდანია. ის არ ეცოდება ის ადამიანი, ვინც იმ ცოდვის ბორებშია. შეიძლება დღეს, მაგრამ ხვალ არ იცი რომ პახუმი დიდივით იქნებ შეცვალოთ ერთმა ადამიანის ქმედებამ. ამიტომაც არის ერთმანეთს უყუვად რომ ვასწავლით, ჩვენი პოლიტიკაც ისეთია და ცხოვრების წესიც. ერთადერთი მინდა ახლა კიდევ ერთხელ გაგაფიქროთ. აი ვინც არ იცის და იმ ადამიანთან რომ მიდიხარ რაღაცის საკითხავად, რა უნდა გითხრათ იმას? ჩვენ რომ გონია რომ შვილებს ვზრდით და ეს შვილები რაღაცნაირად სასწავლელი იქნებით, ჩვენი შემხედვარე რა იქნება ჩვენი შვილები? და რა პრეტენზიები გვაქვს ვის მშობლები ვართ? აი ეს ახალი თაობა, ეს ახალი თაობა, ეს ახალი თაობა, არასდროს არ შემოწონდი მამაშენ და დედაშენ და ახლა შენ არ მოგწონს. რატომ? ცოცხალი მაგალითი არ ხარ. რა უნდა ისწავლოს და იმ ბავშვი ამ წიგნით ამ ვიღაცით შენ რა ხანდახან სცუდებული. თავისი გამოცდილებით რაღაცას წვალობ, ჯახირობ და მერე როცა არ ყოფილი. მოკლედ ისიც მინდა. ჩვენ შვილებს უნდა ვასწავლოთ.. განსაჯონ, ესე იგი არჩევანი გააკეთონ სწორი. შვილებს ნუ გაზრდით მორწმუნეებად. შვილები გაზარდეთ კეთილი საქმის კეთებლად. ისინი თავისთავად იძებნენ მორწმუნეებად. შვილებს უნდა ასწავლოთ, რომ გარკვეულწილად რაღაცა უნდა გასცენ, რაღაცა უნდა აიტანონ, რაღაცა უნდა ასწავლონ, სადღაც უნდა თქვან მადლობა, სადღაც უნდა დათმონ. ეს უნდა თუ ასწავლით, ისინი განსჯას, სწორ განსჯას ისწავლიან. აბა დღეს დედის მიერ შეეკითხე, აბა თუ ცუდი განჯითა. არა, ყველა სწორად ჯდის. ამიტომაც ერთი ალთან, მეორე ბალთან. იმიტომაც კლავთ ერთმანეთს. ეკლესიის დევიზი კიდევ რაც არის, რაც იმას გეტყვით, მე ეკლესია ზოგადად მე ჩემი მოგონილი არა და ჩემი ის დაწერილი. როცა უფალი ეუბნება მეორე შემთხვევაში ეკითხებიან უფალს, რომ როგორ უნდა გადავრჩე, ამბობს, რომ გიყვარდეს ღმერთი გულით, სულით, გონებით, მთელი არსებით და მოყვას შენი კაცსა თავი შენი. აი მას როცა ადამიანი აკეთებს, ის ემსგავსება ღმერთს. ესე იგი ღმერთი თავად სიყვარულია და დამძიმელი. და თუ შენ ღმერთ ღმერთობას აყიდებ და ღმერთის გარგებას ეძებ შენში, შენს განჯაში უნდა თან აყვდეს სიყვარული და დათმობა. განჯას, რომელსაც ეს არ ახლავს, შეიძლება მართალი ხარ ამ მომენტში, რაღაც მომენტში, უმეტეს შემთხვევაში შენ აუცილებლად რაღაც რომ დათვით დაჯერებული საკუთარ თავზე ძალიან ბევრი შეიძლება. და მერე ბოდიშის წმაც უკვე არ ღირს. ბოდიში კიდე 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 არ თქვი. დღევანდელი დღის პრობლემა ზოგადად, ვინც აქ ბრძანდებით, ვინც შეიძლება გადასცეთ, რომ ჩვენი პრობლემა არის ენა. თითქოს ჩვენ ერთმანეთს არ ვეხებით და მივტირი ვართ, რომ იმ მიტინგებზე თუ სადღაც რომ ქართველები ერთმანეთს დაერებიან. მეტი რა არაფერი არ მოხდება. ჩვენ უკვე დავერიეთ ერთმანეთს. ენით დაკვეთილი როდის გვასწავლენ? რა ვიცი, როდის, რომელი საუკუნეებიდან მოდის? ენით თუ ერთმანეთი მოვტარეთ. მორჩება ის მიტინგები, წამოვალ ყველა საკუთარ სახლებში, მერე აი ამ გულს ვერავინ ვერ ამტევებს მერე სამწუხაროდ. ამიტომ როცა რაღაცას იტყვი ერთმანეთის მიმართ, უნდა იყოს ღირებული, უნდა იყოს ჩვენ ვთქვით ეს სიმართლე არ უნდა იყოს რომ გარკვეულად მიკერძოებული სიმართლე. თუ ეს სიკეთეს არ მოიტან, თუ ეს აუცილებლობით არ არის დაკავშირებული, ჯობია ეს სიმართლე არ თქვა, იმიტომ რომ მეორე ადამიანს განწყობას უქმნის საშინელს. ეს რო გააკეთო უნდა დაითქმიო, რო დაითქმიო, უნდა გიყვარდეს და მაინც მართალი ვერ ბოლოს. ასე რომ დავფიქრდეთ. მე მომეწონა, არ ვიცი ვინ იყო და შეიძლება დღეს ბევრმა ნახეთ სოციალურ ქსელში სკოლის დირექტორის დამოკიდებულება, შეიძლება მოთხრობა, შეიძლება სინამდვილე არ არის, მაგრამ ბავშვი მიუყვანეს თურმე, მოსწორე მასწავლებელი ვიქნა დაბრიგებელი, რომ ეს ბავშვი უნდა დავსაჯო. როგორ უნდა დასაჯო? მშობელსო მომიყვანო, რაღაცა გატეხაო და უნდა ვანახო და ის მშობელი მასწავლებელთან დაერთებით შევარწმინო იმ გაბუჭებულ ადგილას უნდა მივიყვანო. თუ მასწვლიო, აი მე რასაც გეტყვი ახლა ის მოდი სერიოზულად რა. მე რა კიდე გააკეთებ. და რამოდენიმე კითხვას დასვამს მასწავლებელი ამ ბავშვების მიმართ. აი ეს მაგალითად არა, შეიძლება ალექსანდრე როგორი ბავშვია? კითხავ თავის მოსწავლეებს. ხო არავინ არ ამბავი, იმიტომ რომ ყველა ვიცი რომ უნდა დასაჯო ალექსანდრე. აი რამე სიკეთე არ გაუკეთებიაო ამ ალექსანდრესო და ადგენ და მოყვენ იმას თურმე ჩატაწაღებია, იმას თურმე რაღაცა გაუმართლა, იმას სიკეთეები, ანუ ეგრეთ წოდებული ცუდი ბავშვი. და დირექტორმა უშუქა მასწავლებელს. მოდიო ჯერ ალექსანდრესო მადლობა უთქვამო მისთვის რაც გააკეთა და მერე დავსაჯოთ აი ამ ერთი ცუდი საქმით. სად ვარ რა? ეს არის ასეთი. ტენდენცია. ჩემგანაც ესე ისმის და ყველგან რომ თუ რაღაცნაირად მართალი ქონია თავი და გავახრე და გამოშე, უჩქარე, მე ვარ მართალი. და მე ღმერთთან შედარებით შენი სიმართლე არაფერს არ წარმოადგენს. და ურთიერთობა უშვებს ღმერთი ხანდახან განსაზღვრელს, იმიტომ კი არა, რომ ჩვენ თქვენ დავხოცოთ, იმიტომ რომ ჩვენ შევერთდეთ, გავერთიანდეთ. რატომ? სადაც გაყოფა, იქ ბოროტია. სადაც ერთობა, იქ ღმერთია. ეს და შევხვდეთ. ვინც აქ ბრძანდებით, კეთილი ინებეთ. თქვენი ამბიცია დაასწრეთ. რომელ მხარეს არ უნდა იყოს. და ილოცეთ, რომ ყველაფერი მშვიდობით დასრულდეს. აი კიდევ ერთხელ თუ არ შეგაწყენთ, ამას ვიტყვი. რაღაცა რომ მოხდება, იშვიათია, რავი, თითოეულ ადამიანი მე არ შემხვედრია ტაძარში, შეიძლება ქიდზე ჩამომთვალო, რომ რაღაცა შემთხვევა და მოირბინა, რომ მამაო ილოცე და მერე გარბის რაც უნდა იკითხე. თუ ექიმი ესაჭირებს თვითამირბის და თუ მშენებელი ესაჭირებს მშენებას. განსაზღვრელი ჟანს არ მოუხმო ჩვენ ღმერთს. ეგრევე ვიწყებთ, რომ ღმერთო დამახრე, ღმერთო ეს და მერე რასაც ამბობ, ჩემი გულით იმას აკეთებ. ის გამოდის. მოწყალე ღმერთო არავის არ ელოცულო ჩვენ. აბა კი, მაგრამ ვავიწყდებ რომ რაც კიდე გავუკეთო სხვას, ის გიქნება. ამ შობის მარხვას მით უმეტეს ჩვენთვის მისწრა იშვა ქრისტე, რომ ჩვენი მცოდნელი ეპატიებია და ჩვენ მოწყალეები ვერ გავხდით. ვერაფრით ვერ გავხდით. ვერც სახლში, ვერც მეზობლებთან, ვერც ქვეყანაში კი ხედავთ არა. მართალის მხარეს უნდა იყო მამაო შენ. მე რა იცი შენ ვის მხარეს ხარ? ერთი ადამიანმა შეიძლება მუთხრას მე რომ როდესაც მოუყონია თავისი ამბები რომ მე მის მხარეს ყოფილვარ. როცა ეს შინაური საუბარია, ვერც ვცდილობთ ყოველთვის რომ ადამიანს ვის მოდის აღსარებაზე თუ ისე ზოგადად საუბრობს რომ თავი ვანახოთ. ეს არის ეკლესიის დანიშნულება. და არა ის მე ძალიან ბევრი კიდევ ერთხელ გავმეორებ, თქვი რამოდენიმე კვირის ცოტა სიმართლე ამ რაიონისაც ძალიან ბევრი ვიცი. და თუ შენსაც ვიტყვი, მეორე ადამიანსაც უნდა ვთქვა მაშინ. და მე მძვენი კი არ გამოვალ, მე გამოვალ ლაქი. ასე რომ თუ გინდათ რომ ხვალ და ზეგ ერთად ვიცხოვროთ, ენა უნდა აკონტროლოთ ჩვენ ენა, რომ მეორე ადამიანი არ მოკლოს. რომ მაშინ ხატება და მსგავსება ღმერთის და ამის გამო არ დავისაჯოთ. ასე რომ წყალობა მოგივლინოს ღმერთმა, გონიერება და კიდევ ერთხელ ვთქვა, ღმერთო, რასაც მომიტანს ხვალინდელი დღე, მომეცი ზალა ეს სიმდაბლით და მოთმინებით დავითარდე. ღმერთო, რაც შეგნებულად გვინდა რომ სიკეთეა და მესმის, აი სიკეთე რას ნიშნავს? გონია რომ მესმის, მომეცი ზალა ეს სიკეთე გამაკეთებინა. და მესამე და მთავარი რომ ღმერთო, შენ მიმახვედრე რა არის კეთილი და რა არის ბოროტი. აი ამ სიყვარულით გლოცავთ უბრალოდ და კიდევ ერთხელ მოთმინება, კიდევ ერთხელ სულგრძელება, კიდევ ერთხელ პატიება. ამის ნიჭი მოგცეთ ღმერთმა და შენ თავისუფლად თავის ადგილას. დაგლოცოთ და გაგახაროთ ღმერთმა.